მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი ყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, საჯარო გაშლა, ასე თემაზე თქვენი ბედის ხაზი. მომავალი, რომელსაც სამყარო ძალიან მალე გაჩუქებთ. ვნახოთ აბა, რა მომავალია ის, რასაც თქვენ სამყარო გაჩუქებთ ძალიან მალე. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. მიყურეთ მის მინეთ, შეიძლება თქვენი ყოფის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია, ეს საჯარო გაშლა და ალბათ თქვენც ხვდებით, რომ ყველაზე ვერ რეზონირდება და არც უნდა რეზონირდებოდეს, ხო ესვით, არც უნდა ემთხოვოდეს ახლა 8000 ადამიანს, ვერ მიესადაგება ახლა ეს ერთი ინფორმაცია, ხო ესეა? ამიტომ დარჩით ვიდეოს ბოლომდე. თქვენ თვითონ მიხვდებით, ვიზედაც იქნება საუბარი. ნახოთ, თქვენი ბედის ხაზი. თქვენი ბედის ხაზი, მომავალი, რომელსაც სამყარო ძალიან მალე გაჩუქებთ. როგორ გხედავთ ახლა ტარო? ნახოთ, ახლა როგორ გხედავთ? ახლა გხედავთ ასეთნაირად, ნახეთ. სიტუაციიდან გინდათ თავის დაღწევა. რაღაცა სიტუაცია. გახჩობთ ეს სიტუაცია. ვეღარ სუნთქავთ, გასაქანიც არ გაქვთ, მაგრამ გამოჩნდება ადამიანი თქვენ ცხოვრებაში, რომელიც გაგიყვანთ სამშვიდობოს. ეს აუცილებლად მოხდება. გზა ჩანს, სამშვიდობო გზა. და აი ამ დინარის მეორე მხარეს არის უკვე სიმშვიდე. აი ამ ღელვარე დინარის მეორე მხარეს. შემდეგ ნახოთ აბა, რა მოყვება ამას. მედება, ძალისხმევა. ძალისხმევა, ისეთ რა არის, ისეთი ნაბიჯები უნდა გადადგათ, რომ წინ აუცილებლად უნდა გაიხედოთ. აუცილებლად თქვენი მიზანი, თქვენი მიზანდასახულობა იმდენად დიდია, რომ სინამდვილეს ეფარება, აი მოსალოდნელ სიტუაციებს ფარავს. ფარავს. ვერ ჭვრეტთ ძალიან შორს, იმიტომ რომ თითქოს არც გინდათ, რომ ძალიან შორს გაიხედოთ. რამე ხელშემშრელი ფაქტორი არ დაინახოთ. არ გინდათ იმის არც გაგონება და არც დანახვა. მაგრამ საჭირო როა თქვენი დასახული მიზანი, ჩანს თქვენი მოქმედება. რამის წელში გადაწყდეთ. Ну, აქ ჩანს მონდომება, თქვენი მონდომება, მაგრამ მე მგონი ხედავთ იმ ძალის ხმევას, რასაც თქვენ იჩენთ, აი ამ ენერგიის სახით. აფარებული გაქვთ პირდაპირ სახეზე, მის მიღმა იქით აღარ იყურებით წინ და არც ნაბიჯი, ნაბიჯი სადგამთ. ეს ამასაც ვერ ხედავთ. შეიძლება იქით გადავარდეთ კიდევაც, ხო? ამიტომ სურვილი, სურვილს არ უნდა მიყავდეთ დილემამდე. არ უნდა მიყავდეთ რაღაც პრობლემებამდე, არ უნდა მიყავდეთ დაბრკოლებამდე, უნდა იყოს გათვლილი. აი მაშინ შეგერგებათ, მაშინ იქნება ბედნიერი. აი ეს თქვენი სურვილის ასრულება, ასე ვთქვათ. სურვილის ასრულება ჩანს, კი ბატონო, მიღწევაც ჩანს. მაგრამ იქვე რაღაცა წყალქვეშა დინებებია, რაც უნდა გაითვალისწინოთ აუცილებლად. ტაროს ინფორმაციით ასეა. შემდეგ ნახოთ აბა, რა დაბრკოლება შეიძლება იყოს მიღმა. მიღმა, დაბრკოლება. დაბრკოლება ჩანს თითქოს პიროვნების მხრიდან. აქტიური დაბრკოლება, აქტიური წინააღმდეგობა. და ამას გაიგებთ თქვენ ინფორმაციით. ეს ინფორმაცია იქნება ცოტა ისეთი უარყოფითი. მოკლედ ეს პიროვნება თავად დაბრკოლება თქვენ ცხოვრებაში. პიროვნება მამაკაცი. თავი დაბრკოლება თქვენთვის. აგრესიული. მოწინააღმდეგე, თქვენი მოწინააღმდეგე. და თვითონაც არ იცის, რატომ არის ასე. რა, რისი მიღწევა უნდა? რისი მიღწევა უნდა? არ თვითონ ამ პიროვნებისთვის არ არის ბევრი რამის მომტანი, აი ეს რაღაცა წინაბრო, მაგრამ თავისი რაღაცა პრინციპები აქვს. რაღაცა უაზრო პრინციპები, რომ იქნებს ხმალს. უაზრო პრინციპები, მეტი არაფერი. და უქმნის პრობლემას სხვებს. სხვებსაც. ნახოთ აბა შემდეგ. როგორ გხედავთ თქვენ ამ პრობლემებში? გაძლიერებული ჩანხართ.
გაძლიერებული ვიღაცა ვიღაცა სხვა პიროვნება გიდგათ გვერდით, რომელიც გვერდს გიმაგრებთ, აი სანდო პიროვნება, შეგიძლიათ დაეხმაროთ, შეგიძლიათ იმედი გქონდეთ ამ პიროვნების. ესეც მამაკაცია თქვენ წარმოიდგინეთ. ესეც მამაკაცია და ეს კი უფრო პატარა ასაკის. ეს უფრო პატარა ასაკის არის, რომელიც აი გეწინააღმდეგებათ და რომელიც პრობლემებს გიქმნით. ხოლო ეს მეორე, ვინც აი როგორ თქვენი გზამკვლევია, ხო? აი გზას ვინც გიყვალავთ, არის აი ესეთი. ვინც გზას გიყვალავთ. არის უფრო შემდგარი პიროვნება, შემდგარი მამაკაც. შემდეგ ნახოთ ახლა, ჩვენ ვსაუბრობთ ესე იგი, თქვენი ბედის ხაზი, კი ბატონო, ბედის ხაზს როგორ ხედავს? ზოგადად ბედის ხაზს როგორ ხედავს, ნახოთ. ზოგადად ბედის ხაზს როგორ ხედავს, ტარო? ეს ბედის ხაზს. თქვენი ბედის ხაზი. გადასარევი, ძალიან კარგი. თუმცა არის გულნაკლულობა პიროვნებასთან დაკავშირებით. მე მგონი ეს პირადი საკითხები გამოჩნდა, პიროვნება რომელიც ზურგშექცევით დგას. ისე ზოგადად მიღწევა ჩანს თქვენი რაღაცა ჩანაფიქრების თქვენ ცხოვრებაში. ჩანაფიქრის მიღწევა, ენერგია, მხნეობა, მიზანდასახულობა და სიძლიერე. ოჯახის წევრების და ახლობელი ადამიანების ხარში დგომა. ეხლა გადავიდეთ შემდეგ საკითხზე. მომავალი, რომელსაც სამყარო ძალიან მალე გაჩუქებთ. ნახოთ ეს რა მომავალია თქვენთვის, ხო? ვიღაცა შვილის ყოლას ელოდება, ვიღაცა დაოჯახებას ელოდება. ვიღაცა კარიერულ აღმავლობას ელოდება, ვიღაცაც ახალ სამსახურს ელოდება. ვიღაცა უბრალოდ გამონათებას ელოდება თავის ცხოვრებაში. ნახოთ. როგორ გამონათებას გაჩუქებთ სამყარო უახლოვეს მომავალში, ძალიან მალე. დაგიფასდებათ შრომა, დაგიფასდებათ გაწეული ამაგი და აქ ჩანს კიდევ შეყვარებული პიროვნება, პარტნიორი თქვენი, შეყვარებული პარტნიორი, რომელიც გავს ნაბიჯებს თქვენკენ. აგრეთვე ჩანს დიდი წარმატება, რომელიც თავის მხრივ ისეთ მას მოყვება ნაღმით, ნაღმი, რომელიც ძალიან ფრთხილად უნდა გაიაროთ. და ეცადეთ, რომ აი ეს წარმატება შეინარჩუნოთ. ანუ ნახეთ სამყარო რას გიმზადებთ ძალიან მალე. ეს არის დიდი წარმატება. სიცოცხლის ხე არის ეს. ეს არის სიცოცხლის ხე მონეტებით. ნახეთ. და ფინანსური სიძლიერე, კეთილდღეობა, მრავალმხრივი. აქვე ხედავთ საყვარელ ადამიანთან ურთიერთობასაც. და აი ეს ინფორმაცია შეიცავს ერთგვარ ნაღმს. ნაღმი, ანუ წყალქვეშა დინებები, რომ შეიძლება ფეხი დაგიცდეთ და უბრალოდ დამარცხდეთ, ხო? მოდით ასე, ნუ განუჭვალებით და ნუ დავპროგრამდებით აი ასეთი შექმნებით ამ არკანის მიმართ. ზოგადად ეს არკანი არის ძალიან დიდი წარმატების მომტანი. შეგიძლიათ დასკრინოთ, შეინახოთ და უბრალოდ სიფრთხილე გამოიჩინეთ. მეტი სიფრთხილე, რომ იყოთ გონივრულად არსებულ სიტუაციაში, თავში არ აგივარდეთ. შეინარჩუნეთ ეს ბედნიერება, ეს წარმატება. ზოგადად, თუნდაც ამ შემთხვევაში არ ავიღოთ მარტო, ზოგადად საერთოდ, როცა სამყაროდან მოდის მადლი, ხო, იმ მადლს ჭირდება გაფრთხილება. ცოტა ლაპარაკი ჭირდება და ჩათვალეთ, რომ ეს არის თქვენი პირადი საჩუქარი სამყაროდან, პირადად თქვენთვის. და ასეთნაირად თქვენ გაივლით ფრთხილად, აი ამ ზონას.
წარმატება წარმატებად შექრჩებათ და ფრთხილათაც გეკნებათ გავლილი ეს გზა. ხო ხვდებით, რასაც ვამბობ? ხო, ასე რომ ფრთხილად იყავით, შემოკარგებო. მართლაც უახლოეს პერიოდში ძალიან მალე სამყარო გიმზადებთ აი ასეთ საჩუქარს. ეს არის დაბალ არკანებში ყველაზე მაღალი მნიშვნელობის არკანი. 10-იანი ციფრი, ახალი პერიოდი, ახალი ციკლი იწყება თქვენ ცხოვრებაში. ეს არის ფინანსური გამარჯვება, შეიძლება დაოჯახება, შვილიც, აქვე ბავშვი დარბის სადღაც, შვილის ყოლა, კი ბატონო, შვილის ყოლაც. ვინც რას ნატრობს, ანუ ჩვენ ეხლა ვისაუბრეთ, დღეს ვისაუბრეთ, ეხლა, ამ წუთას, თქვენი ბედის ხაზი, მომავალი, რომელსაც სამყარო ძალიან მალე გაჩუქებთ. აი ეს არის ის მომავალი, რომელსაც თქვენ გაჩუქებთ სამყარო ძალიან მალე. ვიღაცა ნატრობს ფინანსურ გაძლიერებას, ფინანსურ სიმდიდრეს, ფინანსურ გამარჯვებას, კარიერულ წარმატებას. ვიღაცა ნატრობს დაქორწინებას და იქნება ეს დაქორწინება. ვიღაცა ნატრობს შვილის ყოლას, დაფეხმძიმებას და დედობას და იქნება ეს დედობა და დაფეხმძიმება და შვილის ყოლა. ვიღაცა ნატრობს კიდევ რაღაცას და ისიც იქნება. ოღონდაც კიდევ და კიდევ რეზიუმეს სახით გეუბნებით და გაფრთხილებთ. ფრთხილად უნდა განვლოთ ეს პერიოდი, ძალიან ფრთხილად, გონივრულად, ნაკლები ლაპარაკით და ნაკლები აი ამ ღვთის მადლის, ასე ვთქვათ, ინფორმაციული გაცემით. ეს არის თქვენი, შეინარჩუნეთ თქვენ და იმუშავეთ საკუთარ თავზე. თქვენ თვითონ დაინახავთ ამ წარმატებას და მიიღეთ მშვიდობიანად, მშვიდად, წყნარად, გაწონასწორებულად. ბედნიერება მოდის თქვენკენ და ამას ჭირდება შენარჩუნება. შენარჩუნება ზოგჯერ უფრო ძნელია, ვიდრე ბედნიერების დახვედრა, ხო? ბედნიერების დახვედრა ბუნებრივია, დახვდები, მოდის ბედნიერება, მაგრამ აი შენარჩუნება კი უფრო მეტ გონირებას მოითხოვს. ძალიან ბევრი ვილაპარაკე და მე მგონი რაღაცა მიხვდით, რასაც გეუბნებით. კარგით, შემოკარგებო, ეს იყო საჯარო გაშლა თქვენთვის და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. თქვენი ბედის ხაზი, მომავალი, რომელსაც სამყარო ძალიან მალე გაჩუქებთ. დასკრინეთ, შეინახეთ ეს არკანი, ეს არის თქვენი პროგრამა. რასაც გაჩუქებთ სამყარო, აი ეს არის. გმადლობთ, რომ მიყურეთ, გმადლობთ, რომ მისმინეთ. თქვენი მყოფებით, იმყოფებოდით ტაროს არხზე. რაც შეეხება პერსონალურად გაშლის მსურველებს, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577243. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენ დასვათ შეკითხვებს, ან თუდაც რაზე ვისაუბროთ, აი ეს ამას იტყვით და ვნახოთ მერე რა ინფორმაცია ამოვა ტაროში. თქვენს თვალწინ მოხდება ტაროს გაშლა, ტაროს არკანების ჩვენება და თან ახსნაც. ასეთნაირად კეთილი სურველებით, დაგემშვიდობებით, მშვიდობიანი დღეები და ბედნიერი დღეები ქონოდეთ და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.